როგორ გავასწოროთ კლავიატურაზე ტექსტის ჩასწორების პარამეტრი, ანუ რო აღარ ჩაასწოროს კლავიატურამ ტეքსტი. შევდივართ Развернуть панель инструментов. Настройки. Кнопка. ნასტროიკებში, აგერ პარამეტრებში. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. კლავიატურის პარამეტრების დალაგება, ანუ აკრეფის კალნახის შესწორების გათიშვა. ქართული ქვეტი ჩანს. ნაჩვენებია Samsung-ის კლავიატურა. იმაგე, დილაგი. ხელსაწყოთა ზოლის გაშლა, ფანჯარა. პარამეტრები, მერე აგერ პარამეტრები. კლავიატურა დამალულია. Samsung-ის სტიკერების კარნახი აკრეფის დროს. შემდეგ ნახეთ. სიცილაგების შეთავაზება. ტექსტის კარნახი, გამორთული, გადამფრენი, 23 3. გამორთული, ჩართული. ჩავრთავ და გამორთავ ისევ. ამას ვთიშავთ და შემდეგ აღარ ჩაასწორებს თავისით კლავიატურა ტექსტებს. მადლობა ყურადღებისთვის, გთხოვთ დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.